ადვოკატი, რამინ პაპიძე პოლიტიკაში მიდის, როგორც თავად ამბობს, საყვარელ პროფესიას მაშინ დაუბრუნდება, როცა ქვეყანაში სამართლიანი სასამართლო იქნება. ის კატეგორიულად გამორიცხავს ნაციონალურ მოძრაობასთან, ქრისტიან-დემოკრატებთან, ახალ მემარჯვენეებსა და ლეიბორისტულ პარტიასთან თანამშრომლობას. მისიე თქმით, ამ ეტაპზე მოლაპარაკება აქვს სამ პოლიტიკურ პარტიასთან. Თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ ხელისუფლების მხრიდან მიმდინარეობს მიზანმიმართულად, ასე ვთქვათ, ადვოკატთა კორპუსის ინსტიტუციონალური დისკრედიტაცია და ბოლო წლებში განსაკუთრებით მე განვიცდი ერთ-ერთი ადვოკატი განვიცდი პროფესიულ დევნას ხელისუფლების მხრიდან და მიმაჩნია, რომ აქედან გამომდინარე ჩემი მოღვაწეობა, ასე ვთქვათ, და საქმიანობა, საადვოკატო საქმიანობა ყოველად უსარგებლოა, როგორც საზოგადოებისთვის, ასევე პირადად ჩემთვის.